საინფორმაციო სპორტული სიახლეებით განვაგრძობთ. ოზურგეთის საჩოგბურთო კორტებზე გარდამავალი თასის ფინალური შეხვედრები გაიმართა. რაიონის ღია პირველობა ჩოგბურთში უფროს ასაკში ჩატარდა. მასში მონაწილეობა 12 სპორტსმენმა მიიღო. დაძაბულ ფინალურ შეხვედრაზე პირველი ადგილის მოპოვება მამუკა კილაძემ შეძლო, ხოლო მეორე ადგილზე დათო გოგოტიშვილი გავიდა. შეჯიბრება, რომლის ორგანიზატორიც ოლიმპიური კომიტეტი გახლდათ, წრიული სისტემით ჩატარდა. პირველი ადგილის მფლობელი გარდამავალი თასი და სიგელი დაჯილდოვდა. მეორე ადგილზე გასულ სიგელთან ერთად ფასიანი საჩუქარიც გადაეცა. გარდამავალი თასისთვის ბრძოლა მომავალ წელს გაგრძელდება. გარდამავალი თასისთვის მიმდინარეობდა თამაშები, 12 საუკეთესო მოთამაშიდან გამოვლინდა ორი საუკეთესო, მამუკა კილაძე და დავით გოგოტიშვილი, რომელსაც გადაეცა გარდამავალი თასი და ფულადი საჩუქრები. ოლიმპიური კომიტეტის სახელით მინდა გამოვაცხადო, რომ ყველა სპორტის სახეობა, რომელიც არსებობს რეგიონში, ჩვენი მხრიდან იქნება ხელშეწყობილი. მინდა, რომ თითოეული სპორტსმენს ყველანაირი დახმარება ჰქონდეს აღმოჩენილი და რავის უსურვებს წარმატებებს. დღეს ჩოგბურთში მიმდინარეობს შეჯიბრი, მომავლისთვის სხვა სპორტის სახეობებში გეგმავთ.